მეორე მსოფლიო ომის დროს კავკასიის დაცვაში დიდი როლი ითამაშეს ვირებმა. არ მოგესმით, კავკასიონის ქედზე საბრძოლო მოქმედებები ისეთ ადგილებში მიმდინარეობდა, რომ იარაღის და სურსათის ატანა ჯარისთვის მხოლოდ ვირებით იყო შესაძლებელი. ამიტომ მთელ საქართველოში მოახდინეს ვირების მობილიზაცია და ფრონტზე გაგზავნეს. საქმე კარგად წავიდა, ტვირთი ღამით გადაქონდათ და ჩლიქებით ნამდვილად შეუბურეს, რომ ბაკუნის ხმა გერმანელებს არ მისტომოდათ. აი, როყინსკი ვერაფერი მოუხერხეს, სანამ ერთმა ქიზიყელმა ჯარისკაცმა თავისი გამოცდილება არ გაამჟღავნა. ვირი როცა ყროყინებს, კუდი უნდა ასიოს, თუ ვერ ასევს, ვერც დააყროყინებს. ამიტომ ვირს კუდზე სიმძიმეს კიდებდნენ და რაკი კუდს ვეღარ წევდა, ვეღარც როყინებდა. ამან ძალიან დიდი ეფექტი გამოიღო და რამდენადაც ვიცი, ეს ჯარისკაცი ერთ-ერთი უმაღლესი სამხედრო ორდენითაც დააჯილდოვეს.